თბილისი კაპიტალის მოლოდინით მიმდინარე წელს ბინების გაქირავების ფასი კვლავ შემცირდება, როგორც BMG-სთან საუბრისას საინვესტიციო ბანკის ასოცირებული მკვლევარი სალომე დეისაძე აცხადებს, მიგრანტების ეფექტი სრულად მოხსნილია, რაც ფასებზე ეტაპობრივ გავლენას ისევ იქონიებს. მათივე ანალიტიკის თანახმად, საშუალო ქირამ კვადრატულზე $12 შეადგინა, რაც წინა წლის შესაბამის მაჩვენებელს 5%-ით ჩამორჩება. მკვლევარის ვარაუდით, მიმდინარე წელს იჯარი და ნამონაგები დაახლოებით 10.5%-ის ფარგლებში იქნება. მსგავსი მოლოდინები აქვთ რენტალსისა და ერისთავის დეიჩიც. ზურაბ ერისთავის თქმით, ფასები მხოლოდ მოკლევადიან დაქირავებაზე შეიძლება გაიზარდოს.